მოგესალმებით, ევროპო ფაზზე უყურებთ YouTube ლიგის პოდკასტის მორნინგ ეპიზოდს. მე და ქორო რეზისთან ერთად განვიხილავთ წინა ტურის პერიპეტიებს და უკვე თითქმის ბოლოსკენ არის გასული ჯგუფური ეტაპი. ერთი სათამაშო კვირა დარჩა და გველდება ყველაზე საინტერესო ალბათ ისეთი ეტაპი, რომელსაც დაწყებს დღიდან, როგორც მოთამაშეები ისე მოედნის გარეთ ყოფი ადამიანები. ამ შემთხვევაში ჩემ თავს გულისხმობ, რადგან თქვენ ორივე თამაშობთ. კიდე ერთხელ მინდა დავაფიქსირო, სადაც მომეცემან ჩემი აზრი, ჩვენი გზა აუცილებლად ევროპაშია და ევროპაში გვინდა ყველას. ქოროს უერთდებით, რა თქმა უნდა, ამოწოდებაში და ჩვენც ხო, რა თქმა უნდა, და ამ პოზიციას. ახალ სტუდიაში ვართ. ხო, ახალი სტუდია, ხო. სტუდიაში ვართ. როგორ მოვნათლოთ? პარასკევს დაიწყო სათამაშო კვირა, სამდღიანი სათამაშო ტური იყო და დაიწყო Hungry Man-ის და Bachus დაპირისპირებით და შემდეგ გაგრძელდა Ratis Baris და Ubazes თამაში. თან დაძაბული, ისეთი დინამიური, საინტერესო Bachus მათალია წააგეს, თუმცა ტრადიციულად ხო, ბრძოლით ისე იდეაში სადაც 55 წუთამდე იყო ფრე. ჩეული ინტენსივობა ჰქონდა თამას, ბაჩუმ ჩეული წითელი ბარათი მიიღო. კი. ნუ ძალიან ისეთი გოლიც გაუქმდა. გოლიც გაუქმდა და საბოლოოდ, ანუ აი ზუსტად რაც ჩვენ თამაშზე ვიწვნიეთ, იგივე დაემართა ბაჩუსაც, რომ რაღაცა პერიოდი Hungry Man-თან შეიძლება წაიყვან, მაგრამ აი როცა გადაეწყობიან ამ პრესინგს, რომელიც შეუძლიათ რომ 5, 7, 10 წუთი ითამაშონ მათ, აი მაშინ ძალიან სწორად თუ არ დგახარ, ყველა მათი შეცვლა, ანუ გუნდი არ სუსტდება არცერთი შეცვლით რა და თუ ვერ უძლებ, აი გავუშვებ და მე უკვე 3 გოლი გავიდა ფაქტობრივად 5 წუთში და Hungry Man-მა იდენტური კომბინაციებით ხო, კი, ხო, გატყდნენ საბოლოოდ. თან გუნდის ლიდერი გააგდეს. კი, ჩაჩუ გავარდა. მაგრამ დააკლდა. პირველი ეტაპში გააგდეს. კი, პირველი ეტაპში. ნუ, მე მგონი კი, პირველი რევიზიასაც არ იმსახურებდა და დაუხიშან ძალიან შეხიმრიად უკამათო ციტატა. თუ და დაებედა მოკლედ ბაჩუს ეს წითელი ბარათი პოულაპარაკოთ. გაგძელდა Ratisbaris და Ubazes თამაშით, სადაც Ubazes რომელიც ჯერ ძალიან მაგარი გარემო იყო, ეგ ვთქვათ, და მაგობა უთხრათ ყველა გოლს შემატკავს ორივე მხრიდან Ratisbaris კომაგებს, Ubazes კომაგებს რომლებაც. აი როგორც კი გიგამ ჩასტვინა და დამთავრდა წინა თამაში ბაჩუს თამაში, აი ეგრევე იმ წამიდან რომ დაიწყეს შეძახილები და რაც იყო არ გაჩერებულან მართლა და Ratisbaris კომაგებმაც აუბეს ხარი რაღაც თავის მაშხალებით ფაიერებით ძალიან ეტყობოდა Ratisbaris რომ ბევრად მქონდა განწყობა იმისთვის რომ თამაში მოეგო. ხო, შეიძლება ამოვარდნენ კიდეც ეს ინფორმიდან თუ არ ვიცი რა არის ამდენი ხანი რომ არ უთამაშია. ეგეც არის ერთი თვე ის თქვა კიდეს გონი ინტერვიუში ევროპაზე გორციცეთ მიმოხილებიდან ინტერვიუებით იდება და მან თქვა გეგამ რომ ერთი თვე ვისვენებთ და არ ვიცი როგორ იქნებით ეს პერიოდთან გარანტირებული ქონდათ ის რომ ეს ფუტი ფულზე გავიდოდეთ ფრაზე და ეტყობა გადაწყვეტეს რომ ცოტა გავილაღოთ იმიტომ იქ ჩანდა რა ეს შეტევაში ძალიან დიდი დოზით ადიოდნენ და მერე კონცეტევას იღებდნენ. ერთი რაც გამიკვირდა ის იყო რომ Ubazes თითქმის უკვე მეორე ტურიდან ესე კარგად და სტაბილურად იყო. უკვე ჯგუფიდან გასულზეც არ შემიჩნევია წინ ორ თამაშში ეგეთი რამ რომ მაინც ბოლომდე ისე რაღაც თამაშობდნენ. რავის გეგმით მიდიოდნენ. ახლა Ratisbaris-თან ხო რაღაც გონია რომ ალბათ მაინც განწყობაზე მოქმედებს ის და რაღაც მოტივაციაზე რომ გასული ხარ, შედეგი არაფერს არ ცვლის დატონირო მდგომარეობით და რაღაც შეება თვითონ გამოცადეს გატესტეს. ის არის რომ ყველაფერი გაიტანეს, ყველაფერი გააცუდეს. კი, ეგეც ხო არ იყო მოკლედ Ubazes დღე და ლოგიკური ბევრი ახსნა შეიძლება. Ratisbaris დღე იყო. Ratisbaris არეულა და აჩვენა ამ გუნდმა რომ Ratisbaris დღეც იყო და Ratisbaris დაბადების დღეც იყო და მიულოცა Ratisbaris-ისაკენ 2 წლის გახდა და უსულოცა წარმატებები და ყველა გეგმის და მისნის კიდე ასრულება რაც ცას აღსაღნიშნე კიდე ის არის რომ აი იმან გარშეც 4-ით ერთზე 5-ით ერთზე 6-ით ერთზე Ubazes გულშემატკივრები მაინც არ ჩერდებოდნენ და ბოლომდე თამაშის ბოლოსაც იგივე გულშემატკივარიც რაღაც სხვა ლეველზე ავიდა და გადავიდა იმიტომ წინა თამაშებზე თუ დააკვირდებოდი Ubazes ეს გულშემატკივრები ამდენი თუ იყვნენ ეხლა ამდენი იყვნენ რა შეიძლება კიდე მეორე იქნება ძალიან კარგი პრაქტიკაა ეგ YouTube ლიგა ანუ ეიოფებიდან გამოჩდება გულშემატკივრის კიდე ცალკე რა როლიც აქვს ამ ტურნირზე, იმიტომ რომ Facebook ჯგუფებს და ჩატებს ქნიან გუნდების ხალხს საჭირად ადამიანები, იქ რაღაც ორგანიზებას ახდენენ, მოდიან და ნუ ეს ყველაფერი უხდება და შეიძლება ესეთ უღიღავო თამაშიც კი გამოაკეთო. თავიდან დაიდო ისეთი საკამათო პენალტი, სადაც ჩემი აზრით პენალტი არ იყო, რაღაც ეგრე და ჩანს ჩემთვის რომ გარეთი დგა გეგა, მაგრამ ნუ დაიდო პენალტი და შეიძლება მაგანაც რაღაც იქონია, მაგრამ ერთით ერთი კომენტატორი ყავ მაგ მომენტში მეც ეგრე ვთქვი და მეორე დღეს გიგამ დამირეკა და
რაო. და დაგამცინა. პენალტი იყო ვიდღეს და ამიტომ მაგის მერე აღარ ჩავერები მე მაგ საუბარს, იმიტომ რომ ხელი ხაზზე, ანუ შეხების წერტილი ხაზზე იყო და შეხედათ პენალტი არის. ხაზს განმარტოთ რომ მილიმეტრიანი შეხებას თუ ახლა. თავის გადასაწყვეტი. ან 0 ან 1 უნდა იყოს. მე ჩემი აზრი დავაფიქსირე უბრალოდ. აი მის თქმა მინდა, ანუ ისეც ვერ იტყოდე რომ რატესბარი ის მაგ გოლის მერე ასე გაჭყდათ იყო რა მერე. იმდენი შანსი ჰქონდათ ორივეს, მაგრამ აი მართლა ეგ არის, რაღაცები მიდის, რაღაცები არ მიდის და მაშინ როცა თამაშზე ასკოთ. სასწორზე დიდი არაფერი არის და უბაზესთვის, როგორც ჩანს, ეს რაღაცა დაცვაში მყარად დგომა, გადაწყვეტს რომ არ იყოს დღეს საჭირო, რაც სხვები იმედია გაკვეთილს ისწავლიან მაგალითად. შაბათი დღე გაგრძელდა მეორე სათამაშო დღით და ტრადიციულად ადრეული 5 საათიანი თამაში ჰქონდა სეტანტასი, სადაც სეტანტა დაუპირისპირდა ველდანს. სადაც არც ტაფსონა იყო და არც ხელანდროვსკი ესეთი სეტანტა იყო. კი, და ხო, დანაკლისი ვახოც აკლდათ გოგოლაძე, აკლდათ რეტე და მოკლედ ძალიან ისეთი შესუსტებული და თუნდაც გაძლიერებული. ირიქით მართლა რაც ვამბობდი, რომ რასაც ველოდი სეტანტასგან პირველი ტურისგან, ბოლო თამაშში ვნახე, მაშინ უკვე როცა გუბშით ჩარჩენილები იყვნენ და ყველაფერი გადაწყვეტილი იყო და ერთობოდნენ. ძალიან ლაღაც და ისე თავისუფლად ითამაშეს რა. შეეძლოთ საერთოდ მოეგოთ. იგებდნენ და ისინი ველდანმა საჭირო გოლები დაკარგა სხვათა შორის, იმიტომ რომ სავარაუდოდ ზედა ადგილებზე უნდათ უფრო გასვლა. ეხლა მაგ ჯგუფში ლამას აქვს 6 ქულა, მეორე ადგილზე არიან, პირველზე ჯეოთიმი 10 ქულით და გავაკიდეთ, მესამეზე არის. ბათუმს თამაში აქვს დარჩენილი ველდანთან ხოთა შორის. მეოთხეზე ბათუმი და გაიგვევა ბოლო მაგათ თამაში მესამე ადგილოსთვის. კი ბატონო. კი კი. და ეგ ძალიან საინტერესოა რომ დარჩა ეს თამაში. ხოთა შორის ეხა ეს თამაში ხო კამბექია მაინც სეტანტა ხო იგებდა და დაარჩენი ეხა რაც უნდა განვიხილოთ ყველა თამაში კამბექია. ოღონდ იქ იყო იგებდნენ და წააგეს. შენ ციყავი ერთ-ერთ გუნდში მახსოვ ხარ GDS-ში ხო? კი კი. თუმცა შაბათს იყო მეორე თამაშიც და ძალიან საინტერესო მიმინო ფენიქსი სადაც ძალიან დიდი ფასი ქონდა ყველაფერს. საოცარი თამაში. მიმინოს პრეც ყოფნიდა. ხო, ვინც მოიგებდა ავტომატურად გადიოდა და ფრეზეც მიმინო გადიოდა და გოლის პირველი მიმინომ გაიტანა. ანუ ყველაფერი მათ ხარეს იყო. ანუ წარმოიდგინე რა რამ და წნეხი ქონდა ფენიქს რო წინა თამაში 6-0 წააგეს, ხო? უშანსოდ. თან მალანის ერთ-ერთი წამყვანი ფეხბურთელი ყავდა ოქრო და თურმე არ ყოფილა წამყვანი და გუნდი ძალიან მშვენივრად თამაშობს ოქროს გარეშე. ფენიქს მარაც აჩვენა რა ხასიათიც გამოავლინეს ამ ბიჭებმა. რავი, ძალიან რისპექტი. არა, მაგას ელოდებოდა ყველა ისედაც ამდე. უბრალოდ ისე უბრალოდ ისე დაიწყო და ისე მიდიოდა სცენარი და თან რო აგებდნენ, მე ვიფიქრე რომ მეთქი შეგანწირულები არიან ესენი. ხო, ჩანდა. მართლა სახელი გაამართლეს და ესე ფენიქსი მოთქნენ და აღსდგნენ და გავიდნენ ჯგუფიდან. ხო და იმაშიც გაამართლოს რომ აი ბოლო ტურში ერთი მოგებით შეეძლოთ გასვლა რა. მიმინოსაც რა ორი ფრე ქონდა ნათამაშები, ნუ ერთხელ წააგო, ორჯერ ფრე ქონდა ნათამაშები, აი სამი ყო ყველაფერს აგებდა რა. და რატისთან დაანდაძაბული თამაში შემოატრიალა. ნუ წარმოგ რაღაცა და თითქოს არაფერი მაინც საბოლოოდ პირასაც ორი თამაში იყო ლამა ბათუმი იყო სადაც ლამას უფრო ჭირდებოდა ვთქვათ მოგება ალბათ ხო არ ვიცი ორივე ძალიან უნდოდა მოგება მილოვამ თქვა წინაზე პოდკასტში ჩვენთან ჩამოვიდნენ ადრე ჩამოვიდნენ ბიჭები ბათუმიდან რაღაც ერთად ვიქირავეთო ბინაო ყველა ერთად ვართო ვარჯიშობთო რაღაცა წვრთნელი ყოფსა და ლამას ჭირდებოდა სარმივაწელი მაინც იმიტომ რომ ლამასის ბოლო თამაში ხო არა ეგ მაინც უბრალოდ ბათუმი ისეთი ჩემთვის ყველაზე მებძოლი და რაღაც ისეთი გუნდია რომელიც სულ რო იჩადეს რო ჯგუფიდან გასულია მაინც რო ითამაშოს ბოლომდე ყველაფერს დადებს და მე ყველაზე მებრძოლზე ფეხბურთელს მე ვიტყვი ვინ მახსენდება. აი, ეგ ვთქვა MVP-სთან ერთად ყველაზე მებრძოლი ფეხბურთელი ბოლოს. ხო და ლამას გამოჩნდა რომ მოტივაცია მაინც ხო რაღაც თავში ხო რომ მაშინ ნაზარან თქვა ინტერვიუში მანამდე რომ ორი თამაშო წააგეს, ერთადერთი ვარიანტი გვაქვს რომ დარჩენილ ორს თუ ვერ მოვიგებთ, ვერ გავალთო და ეს დარჩენილი ორი იყოს უბრალოდ ეს და ხა ბათუმთან შეიძლება მაინც ფაქტორი იყოს ის რომ მას თუ in-game რაც არის ეგ ორი კონდაქტი და ორივე მოიგეს რა ფაქტი. ეს ხო სეტანტას ჯუფია. ბათუმი გასულია. კი, მაგას ვიძახ, სეტანტაში ჯგუფი, ანუ სეტანტა ავტომატურად იცოდნენ რომ სეტანტა ავტომატურად იცოდნენ რომ ჩარჩენილი იყო და შემდეგაც ბათუმსაც ეს წნეხით შემცრებული ქონდა და ხო, წაგან კამბექები მეთქი და ეს არისო კამბექი აქ. 1-0 იგებდა ლამა, მე 1-1 იყო და 2-1 მოიგო ლამა. შემდეგ თამაშებზე ვთქვი. ჩვენს თამაშზე იყო, ხო, ჩვენს თამაშზე. ჩიდი სკვადის კვირის. მაგ თამაშზე დადგმულიო თუ რაღაც თამაში ერთ-ორმა დაწერა. ფიქსდ.
ფიქსდ, ხო და მან გეტყვი რა იყო ფიქს. ან ერთად-ერთად შევთანხმდით, იყო რომ ფეხებს არ შევახტეთ ერთმანეთს, ანუ ეგრეთ წოდებული პატკატები არ შევთანხმდეთ ხოლმე ყველა. ძალიან კარგი იქნება, მართლა ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ ორივე რადგან ვიცოთ რომ გასულივიყავით. პლუს თემა იყო რომ ან ჰამაქს ხდები, ან პეტრის და ხარ მაინცამაინც საჩუქარი არც ერთი არ არის, ხო? აი ესე თქვა რომ აირჩიო და ჩათვალო რომ ამასთან ჯობს თუ იმასთან, ეგრე ვერიტო. ხო, უბრალოდ შევთანხმდით რომ მოდი ფეხებს შეხტომისგანი და ყვების მოქმედებისგან თავი ავირიდოთ და G2G-საცის მოტივაცია მეც მინდა რომ დიდხანს ვითამაშო, ჩვენც ვკითხო რომ ჩვენი ის ფეხბურთელები, ვისაც აქამდე არ მესაშორებოა, მაშინ ისინიც ჩაერთონ და ვითამაშოთ ან G2G სტარტოთ და რაღაც ეგ მუღამი რომ მოდი გოლები გავიდეს, ვიდრე ისე ვითამაშოთ რა ერთმანეთს, ანუ იმიტომ რომ ინდად ინტენსიურია ხა ეს ამ სეზონის YouTube-ს გარო, ცოტა თუ არხისტე არ შედიხარ ორთა ბრძოლებში, ან ბევრი რამე შეიძლება წააგო რა და სადოთ მაგის გარეშეო რა თამაში. დავიწყებ მას ის რომ მორჩა პირველი ტაიმი 1-1. გიგა მოდი და ჯარი მარ დამედიაო მგონიო რა ხდებაო და მეთქე რავი ხო ასე ასე გვინდა თქო რა მეორე წესე გვინდა თქო და ერთი იყო ოზიმ სიცხმა უჩქება ერთი ორ მომენტში რა და ორი ჯარემა იყო მეორე ტაიმში და მაგას შორის დავიწყდა და G2G-სთანაც იყო შეთანხმება რომ პლაში თარი არ მომდოდა და პლაში დატოვა სახლში ესე დიდი მადლობა G2G-ს ესეთი სულგრძელობის ხო და ამის მაგრამ ბევრი შანსები გქონდა ჩვენც აი როგორც წახტი უბანზესთან თამაში რო ვერიცი მე ვითამაშე ერთი ორჯერ თუდად იქიდეს ხوام რაღაცა ვერქნა და შედეგიც ისეთია რა, არ ვიცი რამდენად ასახავს, მაგრამ დასახურებული, იმიტომ რომ კონშეტევას გოლია და ეგ არ არის აუცილებელი რომ რაღაცა. დასთავარია არ წენია. არა, ეგ ნახო და წენ. ანუ წენია რა, ყველა თამაში რაღაც წენის, მაგრამ როცა იცი. არა, ეგ გამოჩდება, გესხი. გეწენა თუ არა, აი ჰამაკი დასიზავს მაფიას და მაგის მიხედვით. ჰან და რასიზამს ჰამაკი მაფიასთან ეგ უკვე შეიძლება. ხო. მითხრა. ჩვენ გუში ფაქტობრივად ყველაფერი გარკვეულია გარდა იმისა ჯასაგავა თუ ბაჩუ ან მეოთხე ადგილისთვის ბრძოლა არის. ესე იგი, უნდა ვთქვათ რომ ჯგუფურ ეტაპზე დარჩენილი გვაქვს 3 თამაში. ანუ 21 აპრილს იქნება 3 თამაში და 6 საათზე ოქტოპუსი და GCFF-ის თამაში იქნება. დაუპირისპირდებიან ერთმანეთს. სადაც ოქტოპუსი შველის მხოლოდ და მხოლოდ 5 გოლი, ხო? და 0 გაშვებული. როგორც ვიცი, გადახალის ეგოს აპირებენ, ცოტნეს ვიხილავთ კარში. מחარაც იქნება ალბათ შეიძლება מחარაც თუ გვიკადრა და მოვიდა. GCFF-ის გონი აზია რა, გიხარ არ გიხარ პირველ პირველ ადგილზე გასვლა ჯგუფში და. ხო, არის გასული უკვე. არა, პირველზე არ არის, მე მგონი 7-7. ა, პეტრისთან უკეთესი, ანუ გასულია GCFF. მაგრამ მაქსიმალური ის უნდათ რა. უბრალოდ აპირებენ ეგენიც, მე მგონი, აი შეიძლება თქვი რომ. სავი? ა, როტაცია რაღაცა. ოკეი. შემდეგი თამაში რა გვაქვს? ე, ველდანისა და ბათუმის თამაში. კი ბატონო, მან ბრძოლა იქნება. ველოდები ბრძოლას. ელდანმა მიიყვანა აქამდე რომ ადგილზე ნარჩუნებად უწევს, მაგრამ ორი ფრე აქვს და თამაშები. ხო, და ბათუმიც აუცილებლად მოსაგებად გამოვა და კარგი თამაში იქნება. აი მაგ თამაში არის ინტრიგა რაღაც, იმიტომ რომ ვინდა იკავებს უფრო მაღალ ადგილს, ხო, ცხრილში, მაღალ პოზიციას. ხო, იმიტომ რომ იქით რატის ბარი და უბანზე რო გელოდება, გირჩევნია მაქსიმალად აიწიო მაღალ რო. კი, სხვათა შორის ამ კვირის თამაშები დაალაგებული ისეა, რომ აი პირველ თამაში დიდად ისეთი არაფერი, მეორეში წდება რაღაცვაი და მესამეში გავა თუ არა ერთი გუნდი გავა. კი, ანგრიმენჯასა. ანგრიმენჯასა არის ყო შაბათის. ჯასპორტის ბოლო თამაში. ჯასპორტს მინდა გითხრათ, რომ აუცილებლად გამარჯვება სჭირდება რა. სხვა შემთხვევაში ჯგუფში ჩარჩებიან კორნერთან ერთად და შეუერთდებიან, ესე იგი, კორნერს, სეტანტას. ოქტოპუსი ჯერ არ არის გარკვეული მაინც, იმიტომ რომ აქვს შანსი და არ ვიტყვი თეორიულად. ანუ ოქტოპუსსა და ჰამაკს შორის წლება, ხო ეგ არის? ესე. ტრაველ ტიმი ვეღარ ჩარჩება. მაგრამ რეალურად შეხედოთ, როგორც ოქტოპუსი შეიძლება მოიხსენიოთ თითქმის ჩარჩენებში, ჰამაკიც ამ სტატუსის პირას არის, სანამ თითქმის გაიფორმებს. კიდე სხვა აუცილებლად მიმინო ჩარჩა. უცნაურობა ის არის, როცა ენჯი ცხრა ჩატარდა და ბასტონ იმავე დღეს დადო ჯგუფში. რა, ვინ როგორ გავა თქვენი აზრითო? ამ ჯგუფებიდან ვინ ჩარჩებაო? ეხა ის სახელები, რაც ჩვენ ჩამოვთვალეთ. ყველა იძახთნე. ყველა იყო პირველ მეორეზე გაშვებული. აფ, აფ. მართლა? კი, კი. ჩვენ ვიყავით ჩვენ ჯგუფში ჩარჩენილი გავტეგნები. ჩვენთან ჰამაკი გაყავდათ პირველზე წინა სეზონიდან. ხო, ანუ მაგას ვიძახე, რომ იქ ძალიან განსხვავებულად ჩანდა. მაგრამ როგორ იცვლება ეგ, ანუ პროგნოზი სადა შედეშორის ძალიან მნიშვნელოვანია. ამ მიდევით არის. უცნაური რა მოხდა. მე მინდა რომ თქვა,
ამ ფეხბურთელის თხოვნით რომ ინფორმაცია მიეწოდოს მაყურებელს, ნიკუშა კვარაცხელიამ დატოვა ჯასპორტის რიგები. აღარი რიცხება ამ გუნდში, რაღაც პირადი სურვილით როგორც ვიცი და მოკლედ შესამისად ამ თამაშშიც და თუ პლეიოფშიც გავლენ, უფროსი კვარა არ იქნება ჯასპორტის მაისურით. როგორც წინა თამაშია. თუმცა როგორც ვიცი, ასევე მიმდინარეობს გოლი მოლაპარაკებები, სხვა და შეიძლება პლეიოფიდან სხვა გუნდის მაისურით ვიხილოთ, თუ არ წაიყვანს ვერონა ან სალერნიტანა ან რაღაც ესეთი ბრძოლიან იქიდან. უბრალოდ ალბათ ის უნდა ვთქვა, რომ მეორე ფინალები ვიცით ვინ ვისთან თამაშობს და მეოთხე ფინალები ნახევარფინალები და ფინალები წილისყრით უნდა გაიყოს. წილისყრით უნდა გაიყოს. ხო, ანუ ყველა მიცით კიდე ერთხელ გავიმეორებთ, რომ A ჯგუფის გუნდები ხვდებიან D ჯგუფის გუნდებს, B ჯგუფის გუნდები ხვდებიან C ჯგუფის გუნდებს. A ჯგუფის პირველ ადგილოსანი ხვდება D ჯგუფის მეოთხე ადგილოსანს, A ჯგუფის მეორე ადგილოსანი D ჯგუფის მესამე ადგილოსანს და ეგრე მიყვება. მერე მიხვდებით უნარების 60-დაზე ჩატოლეთ თავი და გააგრძელეთ შეავსეთ. მეორე ფინალების მერე იქნება კენჭის ყრა, სადაც კაც მარიცის ვინ ვის შეხვდება და ნელ-ნელა უფრო საინტერესო ხდება YouTube ლიგა. განდამწყვეთ ფასაში შედის. ვინ ფენტეზიში ხართ აქტიურად ალბათ ის დრო არა ნელ-ნელა ცვლილებების. კი, ეხლა ვინც მოწინავე ადგილებზე ალბათ უკვე აი ტაქტიკებს და ვინ როგორ თამჯდარია ალბათ სერიოზულად. და ხაზავდეს თავში. ეხლა არც მინახავს ფენტეზიში, ძალიან გაჭრილია ვინმე? მა მგონი ბოლოთა არის პირველ და ისევ. აა ბოლოთა ხო იქნებოდა ინტერეს. ბოლოთა სწავლობს მართლა. უგაყავდა და ხიდეშა და მართლა შემოწმობის საკითხებს სწავლობს აქტიურად. არ ვიცი რა შეჭirdება, გამოადგება, მაგრამ ახო ბოლოთა შვილი ემზადება. კი ბატონო. ნახოთ, მანქანი დგავა თუ ფრიქსის ყუთით ისევ. ცარიელი ფრიქსის ყუთი თამაშ ნახავთ ერთად. ყველაზე მოძველი მოთამაშე უნდა დაგვესახელებინა. აა, კი ბატონო. MVP-სთან ერთად. MVP-სთან ერთად და გორო, choose your fighter. მოდი თქვენ დაიწყეთ, რომ მე არ მომბაძოთ. აი, MVP-ს გადავხედოთ კიდევ ერთხელ. მე ვიტყოდი ჯაის რა. აი, გონია რომ ხო გიждდება მოედანზე და რაღაცან სახეს და აი რომელი ის წითელი გომაგი საყარელი ფერი? გემოვნებით ჯაი, იმიტომ რომ ისე აი მუხამში შედის რაღაც და კარგავს თავს მოედანზე, გადადის ბრძოლაშიც და სულ საჩთან რაღაც და რაღაც. არა, ეგ ბრძოლა აღარ არის უკვე, ეგ გულის აბრევია ხოლმე. არა, ჯაია ჩემი მებრძოლი ამ ტურნირში. აი, იყოს ფაზარი არ არის. ჩემთვის უდაოდ გეგა ჯაშია, იმიტომ რომ აი ზუსტად შეიძლება თქვი, ჯაის ისიც აქვს, რომ მე შეიძლება გაიკიდოს იყო ეგეთი მომენტი. კოსტას ჩაარტყა, აი პროსტა თავისთვის გარბოცი და ჩაარტყა უგნია, მაგრამ გეგაჯაში სურო წიხლები უტყან, დავარდება, ადგება და აგრძელებს თამაშს. ის კი არა რომ იქით გაიჭიმოს რაღაც. იმის ბოლომდე გეგა იყო თამაშიდან მიყავდა მაგას უაკვირდებოდი, რომ ვინც დაცვისკენ გარბოდა ხოლმე და მე ცდილობდა რომ ისევ წინ ერბინა და წინ დავკან, თავის გუნში მაკუთხით ნახა. დავარჩიოდი უბრალოდ აქეთ ხარეს ხიდე შეაკეთებ და იგივეს და უფრო პროდუქტიული აღმოჩნდა მაგ რაღაცების კეთებაში, იმიტომ რომ შურდა რომ უყურებდი რომ კადრის დასაწყისში რო ტიპი აკეთებდა, მე უყურებ მე გდულმე ხდება ჯე კიდევ ფეხბურთში. ანუ ხიდეშას ამბობ შენ. იცი რა არის ინდივიდუალური პერფორმანსით ალბათ ბაგუჩის თამაშმა გადაწყვეტა MVP, კი. და ჩვენ ჯგუფში ალბათ კიდე გუგას თამაშიც იყო ძალიან მნიშვნელოვანი. მე უნდა მეთქვა გუგა. გაეტეხათ ბაჩურსთან, იმიტომ რომ გუგას ეგ აქვს, რომ პერფორმანსის ნაწილი აქვს ნაკლები ხოლმე, აი ესეთი პერფორმატიულობა რა რო უყურებს და ვიზუალურად ჩანს, მაგრამ აი შიგნიდან ჩვენ თამაშად კიდეც და განსაკუთრებით რო აკვირდებით, ძალიან ესეთი შავ და თეთრს ერთად რო აკეთებ, მანდ არ ჩანს რა და ძალიან დიდ საქმეს აკეთებს და გადამწყვეტ გოლებს იტანს. ამიტომა ჩემი MVP გუგა და ჩვენთან თამაშიც გეგა. გუგა და გეგა, მემწოლი და MVP. გუგა გეგა. არაგერიოს მოიგო. ფათაშორის შემდეგ გადაცემაში ხა ჩვენ უკვე ევროპაბაზე წესდება ყველა გოლის კომპილაცია. კარგი იქნება რომ საუბრობთ გოლებით, ასისტებით, ფეხბურთის, ესე ყველაფერი შემდეგ ამ გადაცემაში შეგვიძლია უკვე გავიაროთ. ამაკი რამეში მოხდება? ამაკი მოხდება. ყველაზე ხო თქვი შე რომ ყველაზე ასე ვთქვათ არაშედეგიანი მატჩების აა კი ბატონო. ასე ვთქვათ სტატისტიკა ჩვენიაო რომ ყველა ნაკლები გოლი ჩვენთან გადის. მე მგონი ვერავინ ვერ შეგვეტრება, მაგაში სამი გაშვებული, სამი გატანე. სანამ ამ ეპიზოდს წერთ. არ ვამაყობ. ყველა მიხვდებით კარხასიაცია და ჯერ არ უთამაშია სავარაუდოდ ბარსელონას და მაინც ჩემი პოზიციას დავაფიქსირებ, გონია რომ ვაფშე რო კაცია უშენსოდ უგებს. კი, მე მგონია რომ დრო დემბელე უშენსოდ რატო ვინმე უაზრობას იზავს დაცვაში და არ ვიცი არა უხოდებს მეჩს მივიტანდი რა. ეგრე გწნობ რომ არა არა უხომ ძალიან გამიცდი. ანუ დადგა დემბელეს რო დიმა რომ თავის გუნდის წინ გონია რომ ბაპე წელს ბოლო დასამშვიდობებელ სეზონს რაღაცა ღირებულს გააკეთებს პარიზში საბოლოოდ და ბედნიერი წავა მადრიდში თეთრი მაისურით იცეკოთ თეთრი. კარგი ფინალი იქნება დორტმუნდის სიტი მართლა.
ძალიან საინტერესო. დორტმუნდიც გონია რომ გავა რა, ბევრი გოლი იქნება და ბორუსიაც თავი სიტყვა სიტყვის. ნახოთ. არა, გული სამრევი იყო ის ყველაფერი. რაც მოხდება. აი არაუხრო გაჰაიპეს ვინისიუს ჯუნიორთან, მაგისტრალია ეს ყველაფერი. მე არასდროს არ ვამბობდი იმას, რომ ვინისიუსი ჯიბეში ყავდა. ვინისიუსი არის ძალიან, აი ძალიან მაგარი, აი კალა მეჩხუბებოდა ხოლმე გიორგი კალატოზე. რომ აი არა, მეჩხუბებოდა რა ამბობდა, სხვა გააგდეთო ვინისიუსი არა ისო. არა და ტიპი არის, დინოზავრი კია, მაგრამ აი უმაგრესი დინოზავრია. ძალიან მაგშეკროლი დინოზავრი. გადაშენებისთვის რომ დაგეგმება. სათაფლიაში რო დგას ეგეთი დინოზავრი, ძალიან მაგარია მართლა და არასდროს არ ყოლია ჩემი აზრით. ბარსელონას ფანი ვარ და არაუხოს ჯიბეში. ვინისიუს ჯუნიორი ნახოთ არაუხოვის ჯიბეში იქნება თამაშის შემდეგ. ჩვენ კი დაგამშვიდობებით, შევხვდებით შემდეგი ტურის, ბოლო ტურის თამაშებზე. ამინდები არის საოცარი, სანიმუშო და სანაკებო. ხანდახან ხარია. ხარია, ხანდახან. უბრალოდ თან ერთ დღეს სამი თამაში, აი საღამოსო ჩავჯდები 6 საათიდან 9-მდე. უკიდეთ ხელი შეყარებულებს, ძმებს, დებს, და დივანზე დაცხედით და უყურეთ თუ გეზარებათ წამოსვლა თუ არა და შეგიძლიათ მოხვიდეთ ტრიბუნებზე და იქ დიმას რაღაც პერფორმანსი აქვს მოფიქრებული, რასაც აუცილებლად ვიხილავთ. ხო, რავი, გემშვიდობებით უკეთესის იმედით. კი. კი, კი. იმედია ევროპაში. ხო, იმედია შემდეგ ჩართვაზე. გემშვიდობებით ევროპელო ქართველებო. ხო, არ ვიცი. ახლა მდის დიდი მადლობა, ვინც გიყურეთ. კარგად.